Telizlis garmalı başı Tbilisi'de de regionu bir şey mi deyiz? Aromat genelbize sıxıda sıxıda bir zala dobiz. Şevitrovi bize de daşine bir zala dobiz. Urmuz da xutam da şem tıxıva sacar o da piksirde. İnformatiya sayırtaş orası gamcuru alıba Sakartvelu avrçelibs. Organizasyi snobit oryetas 33 samitlis birveli yanvriden 37 noyembris periyotçi jurnaliste bir süs profesyonel sakmiyanı başı ukanın ot xeli şişlis pakce gamu ziyeba totxma çem tıxıvaşı da izgo. Mesame sektori ganvar da usrom medeyiz. Aromat genelbize tavdasıla mukara diskreditaciyiz mtsdelo ობები და დაუშვებლობის გახშირებული შემთხვევები სახელმწიფოს ერთ-ერთი მახასიათებელია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 2023 წელს ჟურნალისტების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების სტატისტიკისა და სამართლებრივი რეაგირების შესახებ ინფორმაცია გამოითხოვა. სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ცნობით 2023 წლის 1 იანვრიდან 2023 წლის 30 ნოემბრის პერიოდში ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლის ფაქტზე გამოძიება დაიწყო 14 სისხლის სამართლის საქმეზე. მათგან ერთ საქმეზე გამოძიება შეწყდა, 4 საქმე არსებითი განხილვის მიზნით სასამართლოში გადაიგზავნა. ცხრაზე კი გამოძიება კვლავ მიმდინარეობს. Ამასთან 6 სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში გენერალურმა პროკურატურამ სისხლის სამართლებრივი დევნა ცხრა პირის მიმართ დაიწყო.